ფესტივალისთვის საკმარისი არ არის. ყოველ წელს ვამტკიცებთ, რომ ფესტივალი აუცილებელი, ამიტომ მერიამ მიიღო მონაწილეობა. ესე იგი, რომ არა, ანუ ნარმანია დაგეხმარა და აფინანსა. ეს ფესტივალი გადაარჩინა წელს დავით ნარმანიამ. თუმცა მინდა ვთქვა, რომ ყოველთვის ისეთი უტყუარი ჭეშმარიტებების მტკიცება მიწევს, რომ გაოგნებული ვარ უბრალოდ. ჯერ ეს ერთი. ეს ამ ფესტივალს არ აქვს თავისი ნიშა. აი ხა მივმართავ თქვენი ტელევიზიით, ვიცი რომ ყველაფერს უყურებენ მთავრობასაც, რაც თავარია კულტურის სამინისტროს. თუ კი კულტურის სამინისტროში შეიძლება და შექმნილიყო, როგორც კი მოვიდა ახალი მინისტრი სიპი, რომელსაც ქვია, რომელზეც თქვეს, რომ არა, სიპები აღარ შეიძლება. და უცებ შეიქმნა სიპი, რომელსაც ქვია კულტურის სამინისტროში ქართული კულტურის განვითარების თუ რაღაცა დახმარების ფონდი და შეიქმნა ორ დღეში და იგივე ადამიანები ხელმძღვანელობენ ამ ფონდს, რომლებიც სრულიად კერძო სტრუქტურას ხელმძღვანელობენ ამავე დროს. ანუ რატო არა აქვს მნიშვნელობა? როგორ არა გამის გაგებას რა უნდა? არ მინდა ხო და კომორნობის თავმჯდომარის გვარს არ დაასახელებ. მაშინ იყოს ის ფონდები არაფერი საწინააღმდეგო. არა მაქვს რატომ არ შეიძლება ამდენი წლის მანძილზე ფესტივალი, რომელზეც საშა ვალცის კომპანიამ, ვახტანგოვის თეატრმა, ვილნიუსის თეატრმა, ბოლოს აი ამ დადამაზილოს დასმა, ყველამ თქვა რომ ევროპაში კი არა, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფესტივალია და აღიარებული ფესტივალია, ის არ არსებობს, გესმის? კულტურის სამინისტროს მუშაობით ანუ არ ხარ თქვა ყმა? არა, არა, ველი მე როგორც ხარ? არა ვარ ყმა ყოფილი. კონკრეტულად რაში? მე გეტყვით რაშია საქმე. მივაწვდინოთ ხმა. რატომ დათხმის მისვლა და ყოველდღე მაღაზიზე მაქვს ლაპარაკი? ისინი ყველანი პერსონალურად არიან ჩემი ახლობელი ადამიანები, მაგრამ ახლობელი ადამიანი მაშინ გჭირდება, როდესაც რაღაცას გააგებინებ და ხა თუ ვერასდროს ვერ გააგებინებ, იმიტომ რომ მე შემიძლია ჩავიხედო და ვთქვა, რატო იხარჯება ამაში ამდენი და ამაში არ იხარჯება? ახლობლები თუმცა არ უნდა იყოს, ის რაც მათ ევალებათ, ხო ესე? აი არ არის აქ. აქ არის ლაპარაკი იმაზე. დაახლოებით რატანხებზეა ლაპარაკი? აი რა ჯდება ბიუჯეტი? ფესტივალი, რომელიც ერთ დღეს გრძელდება და როგორ იყო იცი, ეხლა ეს